Шалом, шидо, вис моги салме бит гуэлас, винца хлаусменс радио Ардей Дардос, сайтро студии дан тако, меликишвили гехмияне бат, ну моги хсене бат дресалис парескеви, да традиции самеб, чуэни гадецема, радио дуэти тако стане ирса, другур цукуя агунишне, да премьерде базалиян карги симгэра, да растовари ахлам сурст армоги дгинот, чуэни дгэвандели гадецеми стумари, залин саинтересо стумари, куаус дрэс, калак тфилисис муниципалитетис вакис районис гамгебели, батой нудар урдзеладзе, ансам Дидгорис Цеври, 17 წლის განმავლობაში მელომანი ადამიანი, რომელიც დღეს გვესტუმრა, ესტუმრა არდაი დარდოს და დაპრემიერდება მისი, ასე ვთქვათ, რიგით პირველი სიმღერა ჩვენს ჭეშმარიტად ქართულ ტალღაზე არდაი დარდოს ეთერში. მოგესალმები, ნოდა, დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. ვიცი რომ საკმაოდ ცუდი გადატვირთული გრაფიკი გაქვთ და ის რომ მოახერხეთ, მობრძანდით და ესეთი სიახლით საინტერესო და ესეთი უჩვეულო სტუმარი. მყავს დღეს ესე ვიტყოდი მე, იმიტომ რომ მე აღნიშნე კიდეც რომ ანსამ დიდგორის წევრი ხარ 17 წელია და არდაი დარდოში მე ვარ ზუსტად 17 წელია. აი ესეთი საინტერესო და ორიგინალური სტუმარი პირველად მყავს ჩემს ავტორო გადაცემაში. მოკლედ საღამოშთობის და მადლობა მობრძანებისთვის, როგორ ხართ? დიდი მადლობა მოწვევისთვის, დიდი მადლობა არდაი დარდოს ამ შესაძლებლობის მოცემისათვის. კარგად ვართ, ეხან ჩემი გრაფიკიდან გამომდინარე ცოტა დატვირთული გრაფიკი გვაქვს, მაგრამ მიუხედავად ამისა დღეს ძალიან მნიშვნელოვანი ამბის გამო მოვედით აქ. რამდენიმე თვის წინ შეიქმნა ეს სიმღერა, დათო არჩვაძემ დაწერა, შემდეგ ტექსტი დაწერა მაკაბლიაძემ. თქვენი სურვილი იყო ის, რომ აი სიმღერა ჩაგეწერთ? მე ასევე ანსამბლზეც მინდა ვისაუბროთ, აი დიდგორი ვახსენით ახლა 17 წელი და ვიყავს მოკლედ სიმღერა და ეს ჩვენია, ხო? ანუ რაღაცნაირად თქვენთან ახლოს არის ეს ყველაფერი. 2003 წლიდან მღერი ანსამბლ დიდგორთან ერთად, ასევე ვგალობთ ჩვენ უკვე 15 წელია დაახლოებით, წმინდა ელია წინასწარმეტყველის სახელობის ტაძარში და ზოგადად ქართული ხალხური სიმღერის შენარჩუნება და მომავალი თაობებისთვის გადაცემა ჩვენი ტრადიციების, ეს არის ჩვენი ცხოვრების წესი. და ბიჭებიც, ანსამბლის წევრები, რა თქმა უნდა, სხვადასხვა პროფესიის არიან, სხვადასხვა სამსახურში მუშაობენ, მაგრამ ვცდილობთ, რომ ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ხალხისთვის ეს ღირებული საქმე არავითარ შემთხვევაში არ დავკარგოთ და ცირეოდენი დრო მაინც დაუთმოთ ტრადიციების შენარჩუნებას. ჰქონდა არაერთი საანგარიშო კონცერტი საქართველოში, ასევე ჰქონდა საქართველოს ფარგლებს გარეთ რამდენიმე მნიშვნელოვანი კონცერტი, მათ შორის ერთ-ერთი იყო 2013 წელს რაიმონს პაულსთან ერთად ერთობლივი კონცერტი ჩავატარეთ სახელით „ქართული მოტივები“, სადაც სინთეზი მოხდა ქართულ ხალხურ სიმღერებზე, ააწყვეს იქაურმა ცნობილმა კომპოზიტორებმა კომპოზიციები. ძალიან საინტერესო კონცერტი გამოვიდა. ასევე ვიყავით კორსიკაში, ბიჭები ეხლა იყვნენ ერთი წლის წინ კანადაში სამწუხაროდ, მე ჩემი სამსახურიდან გამომდინარე ვერ მოახერხე წასვლა. და ვცდილობთ, რომ მთელ მსოფლიოს გავაცნოთ ჩვენი კულტურა და ტრადიცია, იმიტომ რომ სასაუბრო ენაა ერთ მხრივ, ესეც სიმღერით წარმოჩინდება შენი ტრადიცია. რაც შეეხება უკვე ამ სოლო სიმღერას, მე მაინტერესებს აი პოლიტიკა და სიმღერა, როგორ ახერხებთ ის რომ ორივეს დაუთმოთ დრო, ასე ვთქვათ, და პრინციპში კავშირშიც არის ის, რაც გსურთ, რომ პოლიტიკაში გააკეთოთ ხალხს, იგივე გვერდში დაუდგეთ, დაეხმაროთ და ნუ თავისთავად ის რომ ჩვენი ხალხური თავისთავად აზიაროთ მთელ მსოფლიოს ჩვენი რაც არის ქართული სიმღერა. თუმცა აი დროის მხრივ როგორ ვახერხებთ რომ ორივე საქმე, ასე ვთქვათ, გავაკეთოთ ისე როგორ საჭირო? რა თქმა უნდა, ძალიან რთულია დროის მხრივ ორივე საქმეს გაკეთება, მაგრამ შესაძლებელი ყოფილა თავიდან, მეც მეგონა რომ გამიჭირდებოდა. თუმცა სწორად აღნიშნეთ, ჩვენ ვიქნებით პოლიტიკაში, ვიმღერებთ სიმღერებს, გავაგრძელებთ ტრადიციებს, ეს ყველაფერი უკავშირდება ჩვენ ქვეყანას, ჩვენს ხალხს და ამიტომ ჩემი მოტივიც, ჩემი მიდგომაც ესეთია, რომ ადამიანი მაქსიმალურად უნდა დაიხარჯო და შენთვის მოცემული ნიჭი, შენთვის მოცემული უფლისგან ბოძებული მადლი მაქსიმალურად უნდა მოახმარო შენს ხალხს, ხო? იმიტომ რომ რაც მეტი მოგვეცემა, მით მეტი მოგვეთხოვება და ჯერჯერობით გამოგვდის, რომ ორივე მიმართულებით შედეგები დავთოთ. ძალიან კარგი. როგორ შევაფასებდით, აი 2015 წლიდან 2020 წლამდე ხართ ვაკის გამგებელი?
როგორი იყო ეს 5 წელი მოკლედ რომ ხუთი წელი იყო, არ იყო მარტივი, იმიტომ რომ ძალიან დიდი პასუხისმგებლობა, როდესაც დაახლოებით 130-140,000 ადამიანი არის შენ რაიონში და უამრავი სხვადასხვა ტიპის პრობლემა და გამოწვევა. თან ამ პერიოდს დაემთხვა 2015 წლის სტიქია, ბოლოს უკვე 2020 წელს პანდემია და ძალიან დიდი გამოწვევები. ამასთან ერთად ის სხვადასხვა მნიშვნელობის პრობლემები, რაც იყო ჩვენს რაიონში, ვაკეში, თუმცა არაერთი მნიშვნელოვანი პროექტი განხორციელდა და ამითვა რამაყი, თამარაშვილის ხეივანი, მზიური, ვაკის პარკის რეაბილიტაცია დაიწყეთ. სხვადასხვა მიმართულებებით საზოგადოებასთან შეხვედრების გამართვის დღეები დავაწესეთ, თვითონ სხვადასხვა ლოკაციებზე წინასწარ უთანხმებდით საზოგადოება სხვადასხვა ტიპის პროექტებს, რა უნდა განხორციელებულიყო მათ ეზოებში და ბევრი ისეთ მნიშვნელოვანი ცვლილება, რომელიც გამოგვივიდა და ვფიქრობ საზოგადოებაც სად ზუსტად ამიტომ აქვს ის დადებითი განწყობები, როდესაც ახლა ყოველდღიურ წინასაარჩევნო რეჟიმში ხვდებით. და მიუხედავად ამ გადატვირთული გრაფიკისა, კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, აი მოიცალეთ, მოხვედით და ჩაიწერეთ ეს სიმღერა, რომლის ავტორიც გახლავთ დათო არჩვაძე. ჩვენ დავიწყეთ ამ თემაზე საუბარი და ვის ეკუთვნის იდეა, აი ეს სოლო სიმღერა, ანუ სტუდიურ ვერსიას გულისხმობ, რომლითაც გვესტუმრეთ. მე როგორც ვიცი, ასევე სატელევიზიო პრემიერაც შედგა ხო ამ სიმღერაზე. როდის დაიწერა ეს სიმღერა? პანდემიამდე ხო? დიახ, დაახლოებით მაისი ივნისის თვეში დაიწერა ეს სიმღერა. დათოსთან მეგობრობ უკვე წლებია და არაერთხელ გვისაუბრია ამ საკითხზე, მაგრამ სიმღერის დაწერაც ხო ესე ხელოვნურად ვერანაირად ვერ ხდება, ხო ბუნებრივად უნდა მოვიდეს. ანუ პირადად თქვენთვის დაიწერა, როგორც მე მივხვდით, და დათოს აქვს ბევრი სიმღერები და შემდეგ არჩევს ხოლმე, მაგრამ ეს პირადად თქვენთვის შეიქმნა ალბათ, ხო? კი, ესე გამოვიდა, დათოს აქვს არაერთი ჰიტი დაწერილი, დიდი მადლობა მინდა გადაუხადო მას. მოვიკითხოთ, კი. ესეთი მუშაობისთვის მართლა და ჩვენ ქვეყანას შეუქმნა არაერთი ულამაზესი სიმღერა და შესაბამისად შემდეგ უკვე რაღაცნაირად აეწყო ყველაფერი. მაკაბლიაძემ დაწერა ტექსტი, მაკას და დათოს ერთად არაერთხელ მომუშავეთ, მაკასთან მეც მეგობრობ და მე უკვე არანჟირება გაკეთდა დავით უგრეხელიძესთან უნივერსალ სტუდიაში. კი ბატონო, მოვიკითხოთ, ესე იგი მაკაბლიაძე, დათო არჩვაძე, დათო უგრეხელიძე. აუცილებლად მადლობა მინდა გადაუხადო მათ, იმიტომ რომ მათ გარეშე წარმოუდგენელი იქნება და ამასთან და მადლობა მსმენელს, ვინც ჩვენი ეთერი საშუალებით მოისმენს ამ სიმღერას და შეიყვარებს, ხო? იმიტომ რომ სიმღერა ეძღვნება ჩვენს დედაქალაქს, ხო? თბილისი. ჩვენს თბილისს მოვეფერებით ამ სიმღერი და სატელევიზიო პრემიერა აღნიშნეთ, რომ შედგა და როგორი რეაქცია მოყვა. იცოდა თუ არა ყველა მის, რომ რაღაცა ისე კარგად მღერით, ის რომ გიყვართ ეს ყველაფერი. Ну, მესმის ანსამბლი დიდგორი ეს ყველაფერი ხალხური სიმღერა, მაგრამ ამ შემთხვევაში გვაქვს საუბარი საესტრადო სიმღერაზე, ქალაქურ სიმღერაზე, ხომ, რომელიც ჩაიწერა და რომელიც აი სოლო დააპრემიერა. როგორი რეაქცია მოყვა? რეაქციებს რაც შეეხება, ну, პოლიტიკურ წრეში საიტაცეს და ესე ვთქვათ, გაშარჟებაც არის ამ სიმღერის. რა თქმა უნდა, ხუმრობა გვესმის, მაგრამ იმდენად გულიდან წამოსული იყო ის, რაც გავაკეთეთ ჩვენი ქალაქისთვის, ეს საზოგადოება უნდა შეაფასოს. შეიძლება იყოს ადამიანი პოლიტიკაშიც და მღეროდე, ეს ერთმანეთს ხელს არ უშლის არავითარ შემთხვევაში. რაც შეეხება თვითონ დამოკიდებულებას, პირველი იყო ჩემთვის ეს სოლო სიმღერა და ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი და პოზიტიური გამოხმაურება მოყვა საზოგადოებაში, რაც მაძლევს სტიმულს, რომ შემდეგში საოცრებად. ანუ ესე იგი შემდეგშიც მესტომრები. თუ იქნება ამისი შესაძლებლობა, ახლა ძალიან დატვირთული გრაფიკი მაქვს, აუცილებლად ახალ საჩუქრებს გავუკეთებ ჩვენს. ძალიან კარგი, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ბობზანებისთვის, მე წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა თქვენ. და ფიქრობ რა უკვე შევთავაზო ჩვენს რადიო მსმენელებს, ჩვენს გადაცემაში რადიო დუეტი თაკოსთან ერთად, სიმღერა, რომელიც ეძღვნება ჩვენს დედაქალაქს, რომელიც დაწუნებული ვარ ყველას, ძალიან გვიყვარს. სიმღერის სახელწოდება ჩემს თბილისს, სიმღერას წარმოადგენს ნოდარ ტურძე ლაძე, ესე იგი სიმღერის ავტორი გახო დათო არჩვაძე, მაკაბლიაძეს ეკუთვნის ლექსი, არანჟირების ავტორი დათო უგრეხელიძე და სტუდია უნივერსალში ჩაიწერა სიმღერა, დამზადა და შემდეგ უკვე ესტუმრა ჩვენს ჭეშმარიტად ქართულ ტალღას და გადაცემას რადიო დუეტი თაკოსთან ერთადაც, რომ მოისმინეთ, შეაფასეთ, შეიყვარეთ და რასთავარი არ დაიდარდოთ. მადლობა კიდევ ერთხელ მობზანებისთვის და მინდა ბევრი ბევრი წარმატებები.